მოგესალმებით მეგობრებო, ბევრი შეჭრის და ლაპარაკის და ყველაფრის გარეშე ჩვენ ისევ და ისევ ვიღებთ Blue Lock Rivals-ის წინა ვიდეოს 14 ნახვის გამო, ნუ მე მეთქი მეორე ნაწილსაც დავდებ. და წინა ვიდეოს მოხუტით, დალაიქეთ, ყველაფერს მე მოგქენით. მოკლედ, ამ ვიდეოში ჩვენ უნდა გამოვცადოთ აუ IQ, იგივე აუ IQ IQ IQ. უნდა გამოვცადოთ იგივე IQ. მოკლედ, თავი ჩავიდეთ ბევრი ლაპარაკის გარეშე თამაშში და ვნახოთ IQ როგორია. ნუ მოკლედ ასე გავჩნდით. კაი, რენ არის რა თქმა უნდა სირბილი და წინა ვიდეოში ავხსენით ყველაფერი, რაც ქიც დარტყმა, დრიბლინგი, ყველაფერი ავხსენით. მოკლედ, Snake Voice. ბურთი, ბურთი, ბურთი. მოკლედ, ეს არ არის ბურთი. უნდა გადავაგდოთ ბურთი, სადღაც. კარგი. Snake Mission არის ასეთი რაღაცა. ვერ შერდები და რაღაც ასეთი სივრცე იქმნება ერთი სიტყვით და შეგიძლია რაღაც გამოიყენო და ეს ართმევს ბურთს და აგდებს სხვაგან, არ ვიცი სად. და მოკლედ აი აუკის მთლიანი შინაარსი და ძალა ეს არის. უბრალოდ ოპონენტი ჭირდება ამას რა და ჩემი ძმაკაცს ვუთხარი, პროსტა არ შემოვიდა. არ შემოვიდა რა, არ იყო საიტზე, დაურეკე კიდევაც, მაგრამ არ მიპასუხა. მოკლედ არ თალია ერთი სიტყვით რა ჩემ ძმაკაცს და მერე თუ რამეა აიკუს უფრო მაგრად ავხსნით. მოკლედ Snake Mission-ი ყველაფერი ავხსენით. კარგი, რამოდენიმე გოლი გავიტანოთ ასე. და მოდი ახლა აი ეს ვნახოთ თუ როგორია. ანუ აქ არის ბურთი. და შემიძლია ავიღო ეს ბურთი. თუ როგორია. არ ვიცი როგორია. კარგი, წავედით და ბურთი გავიტანოთ, აბა. ასე არ შვება. ანუ ოპონენტი გვჭირდება რა, რო ის ვქნათ. Found defense. ვერ მივხვდი ის როგორია. ანუ must on side of the ball. არა, field. ანუ ოპონენტი ჭირდება რა. დავაი, დავარტყთ აბა. ჰა, ვერ გავიტანე, ოკეი. ოკეი, ნუ გადავაგდოთ ბურთი, ვერ მივხვდი რა, რანაირი რაღაცა. მოკლედ ეს დაცვის ის არის რა. კარგი პოზიციისთვის, დაცვისთვის არის ძალიან კარგი, როგორც ვიცი მე. იმიტომ რომ თან აუკიც დაცვაში თამაშობს ანიმეში და შესაფერისიც არის, რომ უნდა იყოს დაცვითი ძალები. მოკლედ, ევე იქი ვნახოთ თუ ეს არ გამოდის და ევე იქი როგორია მაგი ვნახოთ მოკლედ. და მაქამდე გავიტანოთ რაღაცები დავამუღამეთ. მაგალითად ასე ბურთი გადავაგდოთ და ეს რაღაც უფრო გვასწრაფებს ჩვენ ეს რაღაცა. და ანუ რო გაჩერდე და დადიხარ თუ ის დადის. რაღაც არის მოკლედ ხო. ოკეი, დიდი არაფერი არა ეს ვიდეო, მერე უფრო მაგარს ავდებთ. ხო. ტობო. ოპა! ეს რა თქმა უნდა რაღაც დეფენსია. და რატო არ მიჩვენებს ნეტა EVX ძალიან მაინტერესებს. ოკეი. ძალიან მოსაწყენია, მაგრამ ვიდეო დიდი არ გამოვა. ოკეი, ოკეი. ეი, მომე შენ უფრო შენო. ეი, მომე. აი ეს მოძრაობს რაღაც. ეი, მინდა. სად წავიდა ბურთი? აბა ფლოუს გამოვიყენოთ. რა ევეიქი არა მაქვს. აი აი. ოკეი. ოკეი. ჩემ პრივატ სერვერზე ვისაც გინდა შემოდით დამატეთ, ლაივებში გავდივარ ხოლმე ტიკტოკზეც. ძაღლმა. JX დაღლოკა. ასე მიწერია. ოკეი. ნუ, სანამ თამაში დაიწყება, ავხსნი ყველაფერს რა. მოკლედ, სტრიმინგები იქნება ასევე ჩემ ძმაკაცის ერთად. და ასევე PUBG-ს გასტრიმვაც ჩემ ძმაკაცის ერთად იქნება. უბრალოდ სხვას ვერ დავიმატებ PUBG-ში, რომ მარტო ჩემი იქნება ძმაკაცი და აქაც ვინმეს თუ უნდა შემოვიდეს დაწეროს თავისი ID ან რამე. არა, მგონი მაგასაც ვერ ვათამაშებ, იმიტომ რომ არ მეხალისება რა. სხვებთან თამაში. და ჩემთან ძმაკაცთან თამაში მევასება. სახეს ვუნგრევ. სხვასთან არ მეშინია, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში. უფრო სწრაფი ხარ თუ არ defense რაღაც. ო, ანუ ბურთს რო გადავაგდებ და ეს რო გამოვიყენო. ბაზარი არა. ანუ მეტი გოლი უნდა გავიტანო, რომ მომცეს ის რაღაც. რატო არ ურტყამს? აა, გაჩერდებული. ან ხუთ წუთში. შეიძლება მომცეს. გაიგო. დააგდე ბურთი შენ ბოშ. იქ ისე გადავაგდოთ და ჰოპ. ავიღე, გადავაგდეთ. ჰოპ, ოპა, არ გამოგივათ. და ახლა ასე ავიღე, დავარტყი, ჰოპ. გოლია. ეს უკვე დავამოღამე ეს კომბოები. ნელ-ნელა ძმაო, ყველაფერს განვიხილავთ რა. ძალიან მაინტერესებს მეც ყველა ფეხბურთელი როგორ იქნება. აი კუნინგამიზე, აი მქონდა კუნინგამი ძალიან ბევრჯერ დამიგდო. სპინებიდან, ლაქებიდან, უბრალოდ დიდად არ დამევასა ერთხელ რო შევაფასე და აღარ მახსოვს როგორი იყო. ნუ დარტყმა მახსოვს, მაგრამ დრიბლინგი და რაღაცები არ მახსოვს. ევეიქიც მახსოვს, მაგრამ დრიბლინგი და რაღაცები არ მახსოვს რა ქონდა ვაფშე დრიბლინგი ქონდა. დარტყმა ვიცი, იმიტომ რომ ქონდა კაი დარტყმა. ძმა არ მაძლევს EVX და რა გავაკეთო, კაი. როცა EVX მაინც და დაგიბრუნდით. და დაგიბრუნდით EVX-ით. Let's go, აბა რა არის EVX-ია. この感覚が新しい世界を作り出す。俺は無敵だ。無敵だ。კაი, Snake რა. ვაუ. დავება იქით. ვერაფერს ვერ ვაკეთებ, ბიჭო, რა What the fuck is this? რა? კაი, რა დავაგდოთ აბა. ვერაფერს ვერ ვაკეთებ. What the fuck is this? ბიჭო, ვერაფერს ვერ ვაკეთებ. შენი თვითონ ვაკეთებ, ვერაფერს ვერ ვაკეთებ. აუ, ვერ ვწერ იმენა რა, ამ დებილობა რაღაცაების გამო. ვერაფერს ვერ ვაკეთებ. ვერაფერს ვერ ვაკეთებ. ჯანდაბა რა, არ ახლა რა მინდა? ო, გოლი! მაგრამ რათ მინდა გოლი, ბიჭო, რათ მინდა? რათ მინდა გოლი, როცა ვეიქი მქონდა ძრის და ვერაფერი ვერ გავაკეთე, რაღათ მინდა. რაღათ მინდა ვეიქი. რაღაც მინდა მაშინ ვეიქი. ჯანდაბა რა უშავს. ოკეი. განვიხილეთ IQ თუ რაცა ჯანდაბა არის. აი იმენა არაფერი არ გამომდის ძმა, იმენა რა. იმენა არაფერი არ გამომდის. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო. ვიდეო ვერ ჩავყრი, იმენა ჩემი ძმაკაცის ბრალია ყველაფერი ვაფშე, რაც მოხდა. რაც მოხდა მოკლედ რა. დიდი ამბავი არ არის. ამის გამო დიდ ამბავს ვერ ატეხებ კაცო. მოკლედ რა. რაც არის, არ რომ ყველას კარგად. ყველა კარგად. ყველას კარგად. ბაი ბაი.